1895 წლიდან 1906 წლამდე ყოველ 2 აგვისტოს საგურამოში დიდი ზეიმი იმართებოდა. ილიასთან ანგელოზის დღის მისალოცად უამრავი ადამიანი მიდიოდა. Მასპინძელი დიდ სუფრას შლიდა თურმე და ერთმანეთის გვერდით ცვამდა საზოგადო მოღვაწეებსა და უბრალო გლეხკაცებს. Როგორც ამბობენ, თავის ყურადღებასა და სითბოს ყველას თანაბრად უნაწილებდა და არც მერიქიფეობას თაკილობდა. Აღსანიშნავია, რომ ილიას თავის დაბადების დღე არასდროს აღუნიშნავს. ილია წინასწარმეტყველის დღე კი მომავალ წმინდანს განსაკუთრებულად უყვარდა. Ამ სახლში ილიობას ილია ჭავჭავაძე აღნიშნავდა 1896 წლიდან, რადგანაც ეს სახლი ილია ჭავჭავაძემ 1895 წელს ააშენა. Იყო ყოველწლიურად აღნიშნა ამ დღესასწაულისა. Ეს ერთგვარი იყო, როგორ გითხრათ, აი თითქოს ანგარიშაბარებდნენ ერთმანეთს. აქაური მოსახლეობა, გლეხობა, ილია ჭავჭავაძე ყველას აქაურს აქმოსულ სტუმრებს და აი ეცნობოდა მათ, აი რა გაკეთდა ამ ერთ წლის განმავლობაში, რა პრობლემები აქვთ, რა სურთ მათ. ისინი მოდიოდნენ, ხვდებოდნენ ილიას ახლა. ილია ისეთი ასე არასოდეს არ ყოფილა, რომ მასთან შეხვედრა გაჭირვებოდა გლეხებს. Აი ასეთი ჩვეულება ჰქონდა ილია, როდესაც მოდიოდა აქ. აუცილებლად დროშას გამოფენდა ხოლმე სახურავის თავზე. ეს იყო ნიშანი იმისა, რომ ილია აქ არის. Და ილია მოდიოდნენ გლეხები, ვისაც რა საქმე ჰქონდათ, რომ შეხვედროდნენ და ენახავთ ილია ჭავჭავაძეს. ილიაობა ყველას მათთან ერთად იყო, მათთან ერთად სუფრასთან იჯდა, მათთან ერთად მღეროდა. აი და მაინც კარგი ხმა არ ჰქონდა, მაგრამ რაღაც მოგოდული და ნელი ჩუმი ხმით იცოდა სიმღერაო. ბატონო ანდრო, როგორც ვიცი, 1896 წელს იყო საქართველოში ჩამოსული გერმანელი მწერალი არტურ ლაისტი, რომელმაც აი მისი შტაბი ჭრილებების შესახებ რომ გითხრათ, როგორ მოეწონა ის გარემო, რაც მას დახვდა ამ სახლში. არც ევროპაში და არსად ისეთი დემოკრატიული არ ყოფილა ურთიერთობა გლეხობასა და თავადაზნაურობას შორის, როგორც საქართველოში იყო. საქართველოში ძალიან ადვილად შეეძლო ნებისმიერ გლეხს თავისი თავადი ენახა. არ ამსუ თავადი, მეფესაც შეხვედროდა. ახლა არტურა ის ევროპელებს ეს ყოველთვის აკვირვებდა, იმიტომ რომ გლეხთან ერთად იჯდა თავადი, მასთან ერთად იზიარებდა სუფრას. ის იყო ამ ცხოვრების თანამონაწილე, ის არ იყო რაღაც გამიჯნული და რაღაც დიდი ბარიერი კი არ არსებობდა მათ შორის. Არამედ ეს იყო ერთი ოჯახი. ძირითადად მასპინძელი ის რაც არის ცნობილი საყოველთაოდ, ეს არის ის სუფრები რო იყო გადაღებული ილიაობა დღეს. ეს არის ამ კაკლის ჩრდილქვეშ იმართებოდა ხომ, იშლებოდა ეს უფრა, აი ცნობილი მაგიდა. აი აქ ეს მაგიდა, რომელიც ილიას მიერ არის მოტანილი და ის მაგიდას აი აქ იყო. ესე 50-იან წლებში გაკეთდა აი ასეთი ჩამოსასვლები, თორე ეს იყო უფრო გაწეული და ფართო ტერიტორია იყო იმისათვის, რომ აქ მოთავსებული იყო სტუმრები. მაგრამ იმდენი სტუმარი ყავდა ილიას ამ პერიოდში ხოლმე, როდესაც ილიაობას ატარებდა, რომ რა თქმა უნდა ყველა აქ არ ვერ დაეტეოდა. და იყო თელეზოში მოგეხსენებათ, ფართო ეზო არის და რამხელა ტერიტორია აქვს დაკავებული და ყველგან იყო სუფრა გაშლილი და ყველგან იყვნენ შეყრილი ხალხი და ხინობდნენ, ზეიმობდნენ ამ დღეს და უზიარებდნენ ერთმანეთს ხალხში თავის დარს. ბატონო ანდრო, რო გავიხსენოთ თვითონ აი სურათი რომ აღვადგინოთ, რა ღონისძებები ეწყობოდა ამ დღეს ამ სახლში? Იყო აქ მოგეხსენებათ მაშინ, აბარ თვითონ იყო, თვითონ გლეხები მღეროდნენ, სიტყვას ამბობდნენ, ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ. ერთ-ერთი მემუარისტი ამბობს, რომ 9 მარტო ძროხა დავკალითო სტუმრებისთვის გასამასპინძლებლად. ახლა წარმოიდგინეთ, რამდენი ხალხი უნდა ყოფილიყო, ხო? და ვინც კი საუკეთესო ადამიანი არსებობდა საქართველოში, ინტელიგენცია, მწერალი იყო, მსახიობი იყო, თუ ვინმე ჩამოუდოდა, ყველას მასპინძელი ილია ჭავჭავაძე იყო. ყველას მასპინძელი. რადგანაც ყველა ვალდებულად თვლიდა თავს, რომ ილია მოენახულებინა. იმიტომ რომ იცოდნენ, რომ ილიასგან მოისმენდნენ. საქართველოს გასაჭირს, საქართველოს სიხარულსაც და არაჩვეულებრივი მოსაუბრეც იყო ილია. და ბატონო ანდრო, გარდაცვალების შემდეგ თუ აღინიშნებოდა ილიაობა ამ სახლში? არა, მოგეხსენებათ, რომ
İlyas'tan ertat faktiurat sasıbdulut kaymede Solga Guramishvili. Araçeulebrivi kalbatoni. 20 წელი ცოცხლა ოღა გურამიშვილმა და 20 წლის განმავლობაში არც ერთხელა გარჩამოსულა. აღარ უნდა დაკეთ გამოყედვა, იმიტომ რომ აკაურობა და ეს ყველაფერი ახსენებდა ილიას. მას ილია არ დავიწყებია დაწმინდასთან დასახლდა რომ ყოველდღე ასულიყო და საფლავზე საფლავი მოინახულებინა ილიას, მაგრამ უბრალოდ აღარ უნდა და ვინ ჩაატარებდა. 2 აგვისტოს ეხლა აღდგენა მოხდება აი ამ ორ შაბათს. 2 აგვისტოს უკვე ილიაობის აღდგენა რო ყოველწლიურად ჩვენ რაღაცა ღონისძებით აღნიშნოთ, რაღაცა ფორმით გამოვხატოთ და აღნიშნოთ ეს დღე. ეხლა კონკრეტულად აი რა ღონისძებები მოეწყობა და ვინ მიიღებს მონაწილეობას? ეხლა აი ასეთი რაღაც გადავწყვეტ რომ რადგანაც აღდგენა ხდება ამ დღისა. ბათუმში არიან ახალგაზრდები, რომლებიც არაჩვეულებრივ ლექსებს წერენ. და გადავწყვეტეთ მათი მოწვევა. მათთვის საღამოს გამართვა, რომ ისინი წაიკითხავენ თავიანთ ლექსებს, მათ ლექსებს წაიკითხავენ სხვები. ისაუბრებენ საერთოდ მწერლობაზე. ეხლა ბატონო ანდრაი, ჩვენს ტელემაყურებელს რომ უთხრათ, ნებისმიერ მსურველს თქვა საშუალება რომ მოვიდეს და დაესწროს ამ ღონისძიებას. რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ ილიას სახმუზომის ეზო ძალიან ბევრ ხალხს დაიწევს, ისე რომ ყველა შეუძლია მობძანდეს დაესწროს. ილიასაც მოსახელე წმინდანის მსგავსად წილად ხვდა საკუთარი ხალხის ჭეშმარიტებისგან წარმართვა. სიყვარულით სავსე მხილებით გამოფხიზლება, ხსნის გზის დანახვება, მონობის ღრმა ძილს მიცემული და მდგომარეობას უკვე მიჩვეული ქართველებისათვის.